მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია სეზონი, დღის შემაჯამებელი გადაცემით გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღეს. დღეს აღსრულდა ნება ქართველი ხალხისა. დღევანდელ დღეს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს არის ცრემნარევი სიხარულის დღე, ვინაიდან კარგად მოგეხსენებათ 9 აპრილს დაიღვარა უმანკო ახალგაზრდების სისხლი და სწორედ აი ამ ადამიანების უკვდავ საყოფად სწორედ 9 აპრილს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა და ეს საქართველოს დამოუკიდებლობა სწორედ მიეძღვნა ამ ადამიანების სულებს. საქართველოში ძალიან ბევრი სისხლი დაღვრილა და სამწუხაროდ ჯერჯერობით აი ჩვენი წინაპრების სისხლი ითხოვს სამართალს, ითხოვს სამართლიანობას, მაგრამ აი 9 აპრილის დაღვრილი ადამიანების სისხლმა მოიტანა თავისუფლება იქიდან გამომდინარე, რომ სწორედ მათ ბრძოლა და მათ ბრძოლას მოყვა შედეგი. ანუ 9 აპრილს სწორედ აი ეს ბრძოლა მიეძღვნა, ის დამოუკიდებლობა, რომელიც გამოცხადდა, სწორედ ამ ადამიანების სულებს, აი მათ დაღვრილ სისხლს მიეძღვნა და სწორედ წანაკიდებაც ვიღად გამსახურდია ამ რომ რეალურად ეს გამარჯვება იყო ამ ადამიანების დამსახურება. სიმართლე რო გითხრათ, მე ვფიქრობ, რომ ისტორიული შეცდომა არის და ეს მოდის შევარდნაძის პერიოდიდან, როდესაც ერთი ადამიანის ზიზღის გამო 9 აპრილი მხოლოდ გლოვის დღეთ აღინიშნება საქართველოში. რა თქმა უნდა, გლოვის დღეც არის, იმიტომ რომ დაიღვარა სისხლი, მაგრამ ამ სისხლმა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განაპირობა ის, რომ შემდგომში ჩვენ მოვიპოვეთ თავისუფლება და ერთი რამეც არის. ისტორიის გაყალბებასთან გვაქვს საქმე. 26 მაისს აღნიშნავდე დამოუკიდებლობას და 9 აპრილი მხოლოდ გლოვის დღე იყოს. ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი, იმიტომ რომ ჩვენ 26 მაისამდეც დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ და რა ვქნათ, ეხლა მივყვეთ და წავყვეთ წარსულის გარკვეულ თარიღებს. და ამითი შევარდნაძე ცდილობდა 9 აპრილის დამოუკიდებლობის აღდგენის დღე იქ ყოფილიყო დაკნინებული. და ეს არ არის სწორი, მეგობრებო. არ შეიძლება კვლავაც აი ას არასწორი აქცენტები ქონდეს ისტორიის. ამაზე ვლაპარაკობ მეც არაერთი ისტორიკოსი, მეცნიერი უკვე კარგა ხანია, ვინაიდან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერს 1991 წლის 31 მარტის რეფერენდუმის საფუძველზე გამოცხადდა დამოუკიდებლობის დღე და ამ 91 წლის 31 მარტს საქართველოს დამოუკიდებლობას ხარი დაუჭირა აფხაზებმაც და ოსებმაც. ეხლა არ მინდა მიცვალებულზე ან კარგს ამბობენ არაფერსო და ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც საკმაოდ სერიოზული ფიგურა იყო პოლიტიკაში და უზენაეს საბჭოს დეპუტატიც იყო სხვათა შორის. გამოვიდა ერთ-ერთ გადაცემაში და აფხაზებმაო როდის დაუჭირესო, მეო ამ დამოუკიდებლობის მომხრე ვიქნებოდიო, აი აფხაზებსაც და ოსებსაც რო მიიღო მონაწილეობა და მიიღეს კიდევაც. აფხაზებმაც და ოსებმაც რეფერენდუმში მონაწილეობა მიიღეს, სოხუმსა და ცხინვალში სოხუმში გაიხსნა საარჩევნო უბნები და სამაჩაბლოშიც გაიხსნა. და ამ დამოუკიდებლობას და ამ დამოუკიდებლობის ფასს განსაკუთრებული ელფერი აქვს, იმიტომ რომ როდესაც ვამბობთ ჩვენ რომ როდესაც აღნიშნავ 9 აპრილს და ვამბობთ რომ თქვენ აფხაზებმა და ოსებმაც დაუჭირეთ ხარი, ამას სულ სხვა ისტორიული, სულ სხვა სამართლებრივი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ მე უკვე ჩვენ ოსებთანაც და აფხაზებთანაც სალაპარაკო გვექნება და ვეტყვით მათ რომ თქვენ ხო ამ დამოუკიდებლობაში მიიღეთ მონაწილეობა, მარტო ჩვენ ხო არ გადაგვიწყვეტია საქართველოს ბედი და მე მინდა შეგახსენოთ აი ეს ისტორიული გარკვეულწილად წარსული და აი 1991 წლის
31 მარტის დღეები თუ როგორი ენთუზიაზმი იყო, როგორი იმედები იყო და როგორ მისცა ხალხმა ხმა აი დამოუკიდებლობას სოხუმშიც, სამაჩაბლოშიც, შიდა ქართლში და ალბათ ძალიან ბევრს გაგაბრუნებთ ეს კადრები იმ წარსულში, რომლიდანაც ჩვენ მოვდივართ. თბილისი 1991 წლის 28 მარტი. რუსთაველის გამზირზე მთავრობის სახლთან გაიმართა წინა სარეფერენდუმო მიტინგი. მიტინგზე სიტყვით გამოვიდა საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ბატონი ზვიად გამსახურდია. ძვირფასო მეგობრებო, დღევანდელი მიტინგი გახლავთ, როგორც გამოვაცხადეთ, წინა საარჩევნო და წინა სარეფერენდუმო მიტინგი. ამავე დროს ამ მიტინგზე უნდა ვისაუბროთ უაღრესად აქტუალურ პრობლემაზე, რომელიც დგას დღეს და რომელთან დაკავშირებითაც დღეს მოსკოვში მიმდინარეობს რუსეთის ფედერაციის დეპუტატთა ყრილობა და იმართება მიტინგი. უნდა ითქვას, რომ გადამწყვეტი ჟამია მეგობრებო. ხდება იმპერიის ბედი და ეს ნიშნავს იმას, რომ ხდება საქართველოს ბედის მეგობრებო. შეეხურა საქართველოში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებას ბატონმა ზვიად გამსახურდიამ აღნიშნა. მეგობრებო, კიდევ ერთხელ ვისურვებ მაღალ მოქალაქეობრივ დარაზმულობას ამ მომავალ რეფერენდუმში და არჩევნებში. დღევანდელი ჩვენი მიტინგი მეგობრებო, ამავე დროს უნდა იყოს მხარდაჭერა რუსეთის დემოკრატიისა, მოსკოვის დემოკრატიული ძალებისა, რომლებიც იწყებენ გადამწყვეტ ბრძოლას იმპერიის წინააღმდეგ. 1991 წლის 31 მარტი. რესპუბლიკის მოსახლეობა დილიდანვე საარჩევნო უბნებისაკენ მიეშურება. სარეფერენდუმოდ გამოტანილია შეკითხვა. თანახმახარ თუ არა აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა 1918 წლის 26 маисის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. Да, я была первая. С освобождения Грузии. Ну, конечно, безусловно, только для освобождения Грузии. Что было свободно, и больше ничего. Я живу здесь очень давно, и я это как будто моя родина вторая. И не как будто, а и так и есть. Родина вторая. Потом родина моего мужа, который я любила и уважала, и не сомневаюсь в этом, что это моя... Будете бороться, да, за освобождение Ну как, Грузии? где живет человек, так не должен бороться со своей... Как же? Я уже живу здесь и 42-го года. Немало времени, правда? Ну, Я думаю, что очень спокойно, конечно, хорошо. Это рано, может быть, потом, я не знаю, что какое положение есть Абхазия, Южная Осетия, может быть, там будет, я не знаю, но... не положительно. Но думаю, что я думаю, что все хорошо, всё будет положительно. и большинство населения... ძნელია არ დაეთანხმოს საქართველოში მცხოვრები ესპანელების აზრს. რესპუბლიკის ყველა რეგიონში საარჩევნო უბნები მთელი დატვირთვით მუშაობდნენ. სოხუმი რეფერენდუმს წვიმიანი ამინდი დაემთხვა, მაგრამ ამან ვერ შეაფერხა მომრჩევლები. აფხაზეთში სარეფერენდუმოდ გამოტანილი საკითხის დადებითად გადაწყვეტას ხარი დაუჭირა კენჭისყრის მონაწილეთა 97-მა მთელმა 73%-მა, რაც ამომრჩეველთა საერთო რიცხვის 59.94% შეადგენს. მთელ საქართველოში თითოეულად თუ შემოგრჩა ისეთი ამომრჩეველი, როგორც ბატონი ვლადი კაკუტერია. მე ვარ დაბადებული სოხუმში, 900-ში. 918-ში მიეცი ხმა საქართველოს. საქართველოს თავისუფლებას. საქართველოს თავისუფლებას. იმზადებით რაგვარი მე ვარ ვლადი კაკუტერი სოფროსზე. დაბადებული აქ სოხუმში. დღესაც ის მე მოვესალე რომ 91 წელს ვარ და კიდევ მეორე ჯერ ვღაზდო ხმას საქართველოს. თავისუფალი საქართველოს. Я по национальности армянин, Погосян мигрант. Живу в селе Тавишублева Сухумского района. Сегодня голосую я за свободную республику Грузия. У нас в этой селе Тавишублева где-то 50% живут
по национальности армяне. И сегодня из них большинство голосует за свободную Грузию. მუშაობის პროცესში იყო არასასიამოვნო ექსცესებიც. ზოგ საარჩევნო უბანს ელექტროდენი გამოუხდეს, მაგრამ რეფერენდუმის ჩატარებას ვერც ამან შეუშალა ხელი. ამ დღეს მთელს რესპუბლიკაში არნახული ერთწოდონებას უფევდა. რეფერენდუმში აქტიური მონაწილეობა მიიღეს როგორც ქართველებმა, ასევე საქართველოში მცხოვრებმა ყველა ეროვნების წარმომადგენლებმა. ედვარდი, თქვენ ცხოვრობთ საქართველოში დიდი ხანია? ხანი, დიახ. ხმარი ჩემი ქართველი იყო, ბერტა, აი, ლაბაძე. რას აძლევს თქვენ ხმას? დღეს უნდა თავისუფლება. Грузия. Свободу. За демократию. ერთ-ერთ საარჩევნო უბანს რეფერენდუმში მონაწილეობის მისაღებად მეუღლესთან ერთად ეწვია საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე ბატონი ზვიად გამსახურდია. Я был в разных странах мира. И даже в Америке. Из Америки. Даже в Америке, да. И я знаю, как с большим интересом сейчас в Америке относятся к Грузии. Потому что Грузия, с точки зрения американцев, и Грузия и Прибалтика являются индикатором, как будет имперская политика реализовываться или как она не будет реализовываться. То есть, какое будет сопротивление имперской политики, советской имперской политики. А вот как вы относитесь к лозунгу, допустим, да здравствует свободная Россия? Очень просто. За вашу и нашу свободу. Когда Ельцина не показывали ни в Москве, нигде, мы снимали его в Москве, межрегиональной группы через Ленинград показывали туда. У нас аудитория 70 миллионов. Мы считаем, что мы в свое время... Вы поддерживаете лозунг, да здравствует свободная Россия, свободная Грузия. Свободная Прибалтика. Да. И мы считаем, что все нации должны сами определиться и заключить союз на основе экономических каких-то... Совершенно верно. Будем приезжать друг к другу в гости. ჩვენც მხარს ვუჭერთ რუსი კოლეგების კეთილწურვილებს. თვით გამორკვევა, დემოკრატია და თავისუფლება ყველა ერთს ჰაერივით ჭირდება. საქართველოში რეფერენდუმში მონაწილეობა მიიღო ამომრჩეველთა საერთო რიცხვის 90,79%-მა. კენჭისყრაში 90,57%-მა. სარეფერენდუმოდ გამოტანილი საკითხის დადებითად გადაწყვეტას მხარი დაუჭირა მონაწილეთა 99,8%-მა. ამ დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ქართველი ერი, საქართველოს მთელი მოსახლეობა მტკიცედ მიაბიჯებს დამოუკიდებლობისაკენ და 1991 წლის 31 მარტის რეფერენდუმი კიდევ ერთი დიდი გამარჯვებაა ამ ძნელ გზაზე. დიახ, მეგობრებო. აი ეს იყო ნამდვილად ძალიან ისეთი ამაღელვებელი წუთები და სწორედ აი ამ 91 წლის 31 მარტის რეფერენდუმის საფუძველზე 9 აპრილს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა, რომელიც მიეძღვნა სწორედ
იმ ადამიანების დაღვრილსის, რომლებმაც საქართველოს დამოუკიდებლობისათვის გაწირეს თავი. სიმბოლურია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვრცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. აღავდეს ღმერთი! მე ვფიქრობ, რომ უნდა აღსდგეს ისტორიული სამართლიანობა და 26 მაისის ნაცვლად საქართველოს უნდა დღესასწაულოს დამოუკიდებლობის დღე 9 აპრილს. არ შეიძლება ჩვენ ორი დამოუკიდებლობის დღე გქონდეს. დამოუკიდებლობის დღე არის 9 აპრილი და თან ამ დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა ჩვენ კიდევ უფრო დაგვაახლოვებს ჩვენ ოსს და აფხაზ ძმებთან, იმიტომ რომ როგორც თქვი, ამ დამოუკიდებლობის აღდგენაში და დამოუკიდებლობისთვის ხმის მიცემაში სწორედ მათი წვლილიც არის. და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ შეიძლება რომ ერთი ადამიანის ზიზღის გამო რაღაცა ისტორიის მოვლენების დაკნინება განვახორციელოთ. შევარდნაძე იმიტომ აკეთებდა, რომ გამსახურდია ზიზღი გააჩნდა. და ეხლა შევარდნაძე მე მგონი აღარ არის საქართველოს პირველი პირი და ეხლა თუ კიდე შევარდნაძე იქიდან საიქიოდან მართავს ამ ქვეყანას, მაშინ გვითხრან ბოლო-ბოლო. და აქ არც გამსახურდია სიყვარულზეა საუბარი და არც შევარდნაძის და არც ნოე ჟორდანიას. აქ არის ქვეყანაზე და ისტორიულ სამართლიანობაზე. ეხლა ვინმეს უყვარს, არ უყვარს, გამსახურდი ამას მნიშვნელობა არ აქვს. აქ არის უბრალოდ ის, რომ დამოუკიდებლობის დღე არის 9 აპრილი. და ეს არ უნდა დაკნინდეს და ჩვენ 9 აპრილი გლოვის დღეთ კი არ უნდა გლოვის დღეთ კი არ უნდა აღვნიშნოთ, არამედ გამარჯვების დღეთ, იმიტომ რომ იმ ადამიანების სისხლი ამაო არ ყოფილა. ჩვენ მქონია ისტორიაში ძალიან ბევრი მომენტები, როდესაც ამაო დაიღვარა და უფრო მეტი ადამიანის სისხლი დაიღვარა ამაო და ეს არ ყოფილა ამაო დაღვრილი სისხლი და ამას უნდა ხაზგასმა აქცენტების გაკეთება, მეგობრებო. მე არ ვიცი ახლა, როდესაც საარჩევნოთ და ხშირად ლაპარაკობთ დამოუკიდებლობაზე, იმ პროცესებზე, რაღაცა აქცენტები სწორად გავაკეთოთ, მე მგონი ეს მნიშვნელოვანი იქნება და 9 აპრილის თვითონ ტრაგედიაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ, მანამდე აი ამ დამოუკიდებლობის დღეზე მინდა რომ ვისაუბრო ჩვენ სტუმართან ერთად ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, პოლიტოლოგი ბატონი მამუკა კარტოზია, ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო მამუკა. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მადლობა მოწვევისათვის. აი მე დავიწყე საუბარი იმით, რომ აი დამოუკიდებლობის დღეთ მე მგონი უნდა აღინიშნოს 9 აპრილი და არა როგორც გლოვის დღე და უნდა გასწორდეს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ დღემდე ესე გრძელდება და რაღაცა ყველაფერს დასასრულიც უნდა გქონდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ისტორიის გაყალბება და ისტორიის გაყალბებასთან გვაქვს ჩვენ საქმე, მე მგონი.
გეთანხმები 9 აპრილი არის ისტორიული დღე, 9 აპრილი არის საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღე და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ნიკოლოზ რომ 9 აპრილის შედგა როგორც რეფერენდუმის შედეგი. ეს არის ყველაზე სამართლებრივად. იმიტომ რომ რეფერენდუმი ჩატარდა საქართველოში და სრულიად 99% ალბათ დაახლოებით მე არ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით ამ პროცესში საქართველოს მოსახლებამ ხარი დაუჭირა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს თან სიმბოლურად დაამთხვიეს უზენაესმა საბჭომ რომ 9 აპრილს მოხდა უდიდესი ტრაგედია საქართველოში. ეს პრელუდია იყო დაუშვათ აი ამ ცნობილი მოვლენების, როდესაც უდანაშაულო ახალგაზრდების სისხლი დაიღვარა და იმ პერიოდში საქართველოში მიდიოდა პერმანენტული აქციები, გვახსოვს ყველა ძალიან კარგად და ჩვენც უშუალოდ მე მაშინაც მონაწილეობდი, როგორც ყველა ჩემი თანატოლი, მაშინაც იქვიდეკი სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნით და საქართველოს გამოსვლით საბჭოთა კავშირის შემადგენლობიდან. აქ არის ცოტა ისტორიული აღრევა არის, რა თქმა უნდა, 26 მაისი გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე 1918 წელს. მენშევიკურმა მთავრობამ გამოაცხადა 26 მაისი, მაგრამ 26 მაისს ძალიან დიდი კოლიზიები უძღოდა წინ და 26 მაისის დამოუკიდებლად გამოცხადების დღეთ ცოტა არ იყოს გადახედვას ისტორიულ კონტექსტში, იცით, იმიტომ რომ იმჟამიდე მთავრობას არავითარ შემთხვევაში არ უნდოდა 26 მაისის დამოუკიდებლად, საერთოდ საქართველოს დამოუკიდებლად გამოცხადების დღე და იძულებულები იყვნენ რომ თურქეთის და გერმანიის, ან თურქეთის მუქარას და გერმანიის ზეწოლას დათანხმებული იყვნენ ჟორდანიის მთავრობა და გამოეცხადებინა. კატეგორიული წინააღმდეგი იყო მენშევიკური მთავრობა ჟორდანიის ხელმძღვანელობით, რომ საქართველოს დამოუკიდებელი გამختارიყო. ნუ ეს ცოტა ისტორიული ექსკურსი, იმიტომ მოვაყოლე რომ ვიცოდე საზოგადოებამ ჩვენ არ შევალთ ეხლა აქ ისტორიული დაუშვათ პარადიგმების გახსენებაში, ერთი მინდა ვთქვა რომ საქართველოს დამოუკიდებლობა რჩებოდა ფარატინა ქაღალდად, არავინ საქართველოს არ ცნობდა, ერთადერთი ქვეყანა რომელმაც საქართველოს დამოუკიდებლობა ცნო, გაგიკვირდება და იყო არგენტინა. დანარჩენი ყველა უყურებდა რუსეთს. რუსეთის პოზიციის გამოხატვიდან შემდგომ საქართველოს შეეძლო თავისი დაუშვათ დამოუკიდებლობის აქტი. ეს გაენივთებინა და მოხდა კიდევაც, როდესაც 1920 წლის 7 მაისს საქართველოსა და რუსეთის საბჭოთა ფედერაციას შორის მოხდა ხელშეკრულების გაფორმება. ფაქტიურად იქ რუსეთის ფედერაციამ საქართველოს დამოუკიდებლობა აღიარა და მას შემდეგ უკვე სოფლის მრავალმა ქვეყანამ აღიარა. დიახ, ანუ ვისი თქვა მინდა რომ მაშინაც კავკასიას და საქართველოს განეხილავდნენ რუსეთის გავლენის სფეროთ, იმიტომ არ მიიღეს ერთა ლიგაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 9 აპრილის აქვს უდიდესი მნიშვნელობა საქართველოს თანამედროვე ისტორიაში და მართლა მიდიოდა მისი დაკნინება 9 აპრილის, იმიტომ რომ პიროვნული მიუღებლობა იყო იმჟამინდელი უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის და შემდგომ უკვე საქართველოს პრეზიდენტის, ამიტომ ხდებოდა 9 მაისის იგნორირება და ფაქტიურად 26 მაისის წინაპლანზე წამოწევა. საქართველოს დასრულდეს ბატონო მამუკა. ხო, მაგის ხდია კი, ზუსტად მაგას ვამბობ, რომ ეს უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ და ქართულმა ერმა უნდა გადაწყვეტოს, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ რა განებივრებული საქართველოს ისტორიაში დამოუკიდებლობის აქტების გამოცხადებით და ჩვენი დამოუკიდებლობით ყველამ კარგად ვიცით რომ მრავალი საუკუნის განმავლობაში სახელმწიფოებრიობა დაკარგული ჰქონდა და არა მარტო სახელმწიფოებრიობა, უამრავი ტერიტორიები ჰქონდა დაკარგული და ამიტომ გარკვეული ისტორიული სიტუაციებიდან გამომდინარე იმპერიების გრების ეპოქაში ჩვენ მივიღეთ და შევძელით რომ დამოუკიდებლები გამختارიყავი და აქ რა არის წინ თავარი ბატონო მამუკა. აი ერთი რამე არის რა რომ ჩვენ ახლა 9 აპრილს მინდა შევეხო, იმიტომ რომ არ შეიძლება 9 აპრილის ტრაგედიას არ შევეხოთ და 9 აპრილის ტრაგედიის გამომწვევ მიზეზებს. მე გუშინაც ჩვენ საუბრობდით გადაცემაში, უბრალოდ აღარ განვავრცე, იმიტომ რომ შემოვიტოვეთ ეს თემა დღევანდელი დღისთვის 9 აპრილისთვის. ერთი რამე უნდა ვიცოდეთ რა.
9 აპრილი საქართველოში აი ბევრი ლაპარაკობს იმის შესახებ, ვისი ბრალი იყო, რატომ მოხდა. ჩვენ რა თქმა უნდა დამოუკიდებლობისთვის ვიბრძოდით, მაგრამ ჩემთვის პირადად აი ვეთანხმები მე პუტინს. საბჭოთა კავშირის ნგრევა იყო უდიდესი გეოპოლიტიკური შეცდომა და ამ ნანგრევებმა საბჭოთა კავშირის ნგრევა მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, მე ვთვლი რომ საქართველოს უფრო დამოუკიდებელი, უფრო დაცული, უფრო ძლიერი იყო საბჭოთა კავშირის ეპოქაში. ჩვენ გქონდა ჩვენი გერბი, ჩვენ გქონდა ჩვენი დროშა, ჩვენ გქონდა ჩვენი საზღვრები საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკისა და საქართველოს 1000-ჯერ უფრო მეტი დამოუკიდებელი იყო, ვიდრე ვართ ჩვენ ახლა. არავინ არ ეკითხებოდა მოსკოვს, ვინ დაინიშნებოდა აქ მინისტრად იუსტიციის, კულტურის, ეკონომიკის, მოსამართლედ, პროკურატ, არავინ არ ეკითხებოდა ეს ცენტრს. ცენტრი წყვეტდა მხოლოდ და მხოლოდ საგარეო მიმართულებებს. საქართველოს ყავდა, რა თქმა უნდა, საგარეო საქმეთა მინისტრიც, მაგრამ რეალურად თუ საგარეო ურთიერთობებში ჩვენი წარმომადგენელი იყო მოსკოვი. და მე არ ვიცი, ეხლა ბევრი ამბობს, რომ აი ნუ ეს ისტორიული მოვლენა იყო, მაშინ ყველა დამოუკიდებელი გახდა, ამას ვერავინ გვერდს და ზურგს ვერ აულიდით, მაგრამ ისიც არ მიმაჩნია სწორად ეხლა რომ დამოუკიდებლობის აღდგენისათვის მებრძოლ ადამიანებს ლაფი დავასხათ, შეურაცხყოფა მივაყენოთ, რომ არის ესეთი ტენდენცია. ეხლა მე პირადად რუსეთთან ურთიერთობის მომხრე ვარ და ვთვლი, რომ საბჭოთა კავშირის დანგრევამ, საქართველოს დანგრევაც რო გამოიწვია, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მე იმ ადამიანებს შეურაცხყოფას ვაყენებ. ყველგან დაიწყო ეს ბრძოლა თავისუფლებისათვის და საქართველოს გამონაკლისი ხო არ იქნებოდა. დაიშალა ეს საბჭოთა კავშირი და სად დავჩებოდი ჩვენ, ხო? და ის პროცესები იყო აქაც ჩვენთან. მაგრამ თვითონ ეს 9 აპრილი მოაწყო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. ის ნიჩბებს, ვინც იქნებდა 9 აპრილს, რეალურად კი ეთნიკურად შეიძლება რუსები იყვნენ, მაგრამ ესენი იყვნენ ამერიკის ინტერესების გამომხატველი ძალები, რომლებმაც მითითება მიიღეს ამერიკიდან. გორბაჩოვი, შევარდნაძე, იაკოვლევი იყო ამერიკის აგენტურა, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ანტირუსული განწყობები ყოფილიყო ვილნიუსში, თბილისში, ბაქოში და ყველგან აი ესეთი სასაკლაოები, იმიტომ მოაწყვეს. რა აუცილებლობა იყო იგივე მაგალითად ვილნიუსში ასეთი ტრაგედიისა, ბაქოში, თბილისში, სუმგაითში, ყველგან მოაწყვეს, რომ წასულიყო ანტისაბჭოთა, ანტირუსული განწყობები და ეს ნაძირალა, მე არ ვიცი, ვიღაცები კიდე გამოდიან, რომ აი შევარდნაძე დიდი პოლი, რაში გამოიხატება კაცი იყო საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი და იმავდროულად იყო ამერიკის აგენტი. კაცი იყო საქართველოში პირველი პირი და ანტისაბჭოთა ფილმი მონანიება შექმნა. მაინტერესებს ეხა შეიძლება ეს კაცი იწოდოს ერთგულ პატიოსან და იმ ადამიანად, რომელსაც რამე იდეალები გააჩნია? შეიძლება ეს ყველა მათ მოაწყვეს სასაკლაო. ამერიკა მოაწყვო 9 აპრილის სასაკლაო საქართველოში. იმიტომ რომ ამერიკა მართავდა მაშინ საბჭოთა კავშირის ბოლო წლებში და დაანგრიეს კიდევ. საბჭოთა კავშირის დაშლა შეიძლებოდა მხოლოდ შიგნიდან, გარედან მას ვერავინ ვერ დაშლიდა. ისეთი უძლეველი ქვეყანა იყო. შიგნით შეიყვანეს, დასვეს თავიანთი ხალხი და დაანგრევინეს ეს ისა. იგივე უნდათ როცა ელცინის მმართველობის დროს როდესაც ელცისაც მართავდნენ ისინი, კაცი რომელიც იძახდა ბოჟე ხრანი ამერიკო, კაცი მას ლოცულობდა ამერიკის კეთილდღეობაზე. და პუტინი რომ არ გამოჩენილიყო, რუსეთიც დაიშლებოდა. ჯერ დაშალეს საბჭოთა კავშირი, მერე უნდათ რუსეთის დაშლა. და ეხლა ვინც ამას ვერ ხვდება, ის ან იდიოტია, უფრო იდიოტი მგონია, იმიტომ რომ ეხლა არ ვიცი ხა კიდე როგორ შეიძლება ამის იდეის აღჯეროდეს. აქედან გამომდინარე, აქ არის 2x2 4 ყველაფერი. დოკუმენტალურად არის ყველაფერი გაშიფრული ის. და ამიტომაც იყო გორბაჩოვს ბადენ-ბადენში უძვირფასესი მიცეს ვილა 1000 მილიონები ჩაურიცხეს და გერმანიის გაერთიანებისათვის, საბჭოთა კავშირის რღვევისათვის დამსახურებით და სიცხვილეა დღეს რუსეთისა, რომ გორბაჩოვის ცენტრი მუშაობს და ელცინის ცენტრი მუშაობს და კიდე აი ამ ადამიანებს რაღაცნაირად კიდე ვიღაცები პატივცემენ იგივე რუსეთში რა. ვინც რუსეთი კი ნაღამ დაშალა და საბჭოთა კავშირი დაშალა. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, მეგობრებო, როდესაც ვიღაცები დღეს გამოდიან და აი რუსეთმა კი არ მოაწყო სასაკლაო. მოაწყო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ეს. და
თუ ვერავინ ვერ ხვდები, ხა იდიოტებს მე ეხა მიცით რა არის ფსიქიატრი მე არა ვარ რომ ადამიანები გამკურნო. გიჟებისთან ლაპარაკს აზრი არა აქვს. ეხა მე რაც არ უნდა ველაპარაკო ფსიქიატრიულში რომ შეხვიდე და იქ ეხა პოლიტიკაზე ხა დაკაცი რო იძახის ფსიქიატრიული კლინიკაში რო ერთ-ერთ იმაში რაღაცა მე ვარ ნაპოლეონი შეიძლება ეხა მე იმას გავაგებინო რომ ნაპოლეონი რო არ არის. ეხლა ეს ახალგაზრდებიც იქ ვინც არის რაღაცა ნაწილი ისი არის მოწამლული რომ ეხლა მაგათ ლაპარაკს სიმართლე რო გითხრა ესე მარტივად შეუძლებელია. დამეთახვით ბაბა აბსოლუტურად გეთანხმები და მეორე თემა ეხლა ეს და აბსოლუტურად სწორი პათოსია რომ ამერიკის შეხა ჩვენ იმას კი არ ვადასტურებთ აი პირდაპირ ამერიკული და ეს გავლენა იყო და ყველამ ძალიან კარგად იცის უკვე გამომჟღავდა რომ ეს ტრიუმვირატი გარბოჩოვი შევარდნაძის და იაკოვლევის მეთაურობით რომელმაც გეგმაზომიერად დაანგრეს აქ საბჭოთა კავშირი კი არა სოციალისტური ბანაკი ჩვენ კარგად გვახსოვს რომ საბჭოთა კავშირის გარს ერტყა როცა სტალინმა ეს უზარმაზარი იმპერია შექმნა ევროპული ქვეყნები პოლონეთი უნგრეთი რუმინეთი და ასე შემდეგ ქვეყნები რომლებიც სადაც სოციალისტური წყობა იყო და რომლებიც ვარშავის ხელშეკრულებას ქმნიდა სოციალისტურ ბანაკს ყველა ქვეყანა გორბაჩოვმა გაწირა ყველა ქვეყანაში მოხდა ლიდერების გახსოვთ ჩაუშესკუს რა გაუკეთეს ერიხ ჰონეკერი გერმანიაში იანოშ კადარი ტოდორ ჟევკოვი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თქვენი ცით რა ტენდენცია მიდის ახლა აი იმ ქვეყნებში აი იგივე უნგრეთში რუმინეთში უკვე მიდის ამ ხალხის ვოიცეხი არუზელსკი გმირად არის შერაცხული პოლონეთში ჩაუშესკი მიდის რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეროვნული მოღვაწეები იყვნენ ბატონო ნიკოლოზ და ეხლა იქ მაშინ ამ ფონზე ვითომ დემოკრატია ვითომ ამერიკა და მე ეს ხალხი მიხვდა კაცო რომ ესენი ეროვნული მოღვაწეები იყვნენ ამება გადაარჩინეს თავიანთი ქვეყანა და შექმნეს უნიკალური დღესაც ხო არის 35 წელია რომ გერმანია გაერთიანდა ხო გერმანია გაერთიანებულია 35 წელია 90 წელი იყო ბერლინის კედელი რომ მოიშალა თქვენი ცით რომ ძალიან უჭირს ინტეგრირება აღმოსავლეთ გერმანიას და დასავლეთ გერმანიას თავისი მენტალიტეტი თავისი ცხოვრების წესი თავისი კულტურა და სხვა თქვენი ცით რომ ყოფილი გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის ტერიტორიაზე ელექტორატი და ამორჩეველთა რაოდენობა უფრო ამორჩევლები უფრო არიან ნაციონალისტ მემარჯვენეები ვიდრე დანარჩენი გერმანია ეს ბოლო არჩევნებაც აჩვენა რომ ეს გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკა ყოფილი გერმანიის რესპუბლიკის ტერიტორია რომლებიც ცდილობენ რომ ის გერმანიის რაც საბჭოთა გერმანია იყო აი ზუსტად ალტერნატივა გერმანიისთვის პარტიის აი ძირითადი ელექტორატი ესენი არიან და კიდე უამრავი სხვა ეხლა ნიკოლოზმა ილაპარაკა ელცინის მთავრობა უნიკალური ამბავი მოხდა ყველას ნებისმიერ შეგიძლიათ ვისაც წვდომა გაქვთ YouTube-ზე შეგიძლიათ ნახოთ იხილოთ ცნობილი პოლიტიკური მოღვაწის რუსეთის დამოუკიდებელი ფედერაციის პირველი საგარეო საქმეთა მინისტრის ანდრე კოზირევის ინტერვიუ გორდონთან აი ცნობილი რო არის უკრაინა ყველაფერს მიხვდებით უკვე რა შეიყო და როგორ იყო საქმე ყველა მაღალი ჩინოვნიკები ვინც კი არიან დღეს ყოფილი ელცინის მთავრობის შემოგავდეთ ყველა ამერიკაში გურბულისი ყველა ამერიკაში კოზირევი ყველა ამერიკაში თუბაისი ყველა ქონება შემოკარგო ბატონ ნიკოლოზ რაც კი რუსეთს გააშა უმდიდრესი ეს დასავლეთის აგენტურა შეუგდეს და 15-20 კაცის ხელში იყო აი ეს იმდიდრე მთელი რუსეთის და არარუსი ეროვნებების ეხა არ მინდა დაკონკრეტება და ვინც კი ეს აიღო არარუსი ეროვნებების აი ეს გააკეთა იელცინმა და მართლა პუტინის მოსვლა იყო ამ ქვეყნის გადარჩენა ჩეჩნეთში კაცო ბატალიონები მარცხდებოდა და ჩეჩნეთში მარცხი იწვნია ჩეჩნეთში სამარცხინო რაც ჩეჩნეთი კი არა მოსკოვში კაცო გახსოვთ იქ რამდენი ტერაქტი მოხდა არა მარტო ჩრდილო კავკასიაში თეატრში რო შევიდნენ ნორდოსტში და მთელი ამბები ხალხი აიყვანეს მე და მთელი ამბები იყო მოსკოვში ხდებოდა ტერაქტები, ანუ უკვე ფაქტობრივად რღვევა მიდიოდა რუსეთისგან. და ამას ყველაფერს აკეთებდა ამერიკელები, რომლებიც იყვნენ სხვადასხვა უწყებებში რუსეთისა. და სხვათა შორის დღესაც არის აი ეს ამერიკული აგენტურა ჩაბუდებული რუსეთში გარკვეული. და პუტინი ებძვის მათ. ეხლა რა არის ისეთ ეხა კორუფცია ყველგან არის და ყოველთვის არის, მაგრამ
აი ელცინის ხელისუფლების პერიოდში იყო უამრავი კორუფციული სქემები, რომელიც შემდეგ გაიშიფრა. თქვენ რა გონიათ რა არ იყო შემდგომ არ წამოყვა ხელისუფლებაში და ელცინის იმის უკაცრავად პუტინის ხელისუფლებაში და მიდის ბრძოლა. აბა წარმოიდგინეთ, ეხლა რა ხდება რუსეთში, რა მოხდა? ომი დაიწყო და ყველა თავდაცვის 6 მოადგილე არის დაჭერილი. ყველა არმიის გენერლები და რუსეთის გმირები. აი ვინც დაჭერილები არიან თავდაცვის მინისტრის მოადგილები, რატომ კორუფციის სქემაში? აი ხა ერთი რამეა კიდე რომ ჩვენ როდესაც აი წარსულზე ვლაპარაკობთ, აი ხა მე მინდა იმ ახალგაზრდებს უთხრა, რომლებიც ყველაფერს საბჭოთას, ყველაფერს აი იმ პერიოდს აგინებენ. ჩვენო ან იცით რა არის? ყველაზე უბედურება იცით რა არის? ესე გაგრძელდება სანამ აი ამ უნივერსიტეტებში აი ესეთი ამერიკის აგენტურა იქნება. იმიტომ რომ საბჭოთა ეპოქაში შეიქმნა ის ჰიდროელექტროსადგურები, ეს მეტრო, ეს ქალაქები, ეს ინფრასტრუქტურა, ყველაფერი თუ რამე საქართველოში არის, ეხლა რომ ხრავთ და ვერ გამოხარით, ყველაფერი იმ პერიოდში შეიქმნა. მე პირადად ეხლა თქვენ მოესწარით, ეხლა მე თქვენ ჩემზე დიდი გაცილებით, დიდი ბრძანდებით, მაგრამ მე ვერ მოესწარი, მე რაღაცა 11 წლის ვიყავი რომ დაინგრა საბჭოთა კავშირი და მე მოვესწარი მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ესე ბუნდოვნათ ამ ყველაფერს, მაგრამ მე მაინც ვნახე რომ აი რა შვიდი ცხოვრება იყო, ყველაზე უფრო აი ნოსტალგია რო გვაქვს ჩვენ იმ პერიოდისა, გვაქვს იმიტომ რომ სიმშვიდე იყო, სიწყნარე იყო, აი გიჟების შემყურე ფსიქიატრიულ კლინიკაში ეგონება თავი, ეხლა შეიძლება რუსთაველზე ხალხი დარბის იმითი რა ქვია, ფეკალიებით და იმითი რა ქვია, შუა რუსთაველზე ბოდიში და ისაქმებენ, ქართველი ქალები და ბოდიში და სექსები და ისმიდის ლამის რა. და მე ხა შეადარეთ ის რუსთაველის პროსპექტი, ის თბილისი, შეადარეთ აი ამ თბილისს და მე მიხვდებით რა სხვაობაა. მორა კარგია, ჩემი თბილისი, მუქად მინდის თავზე იდარა. შენახარ ჩემი გულის შურჩული, გინდა იჯერე გინდა რა. მაღაჩოები ინთებას მინდა. სულიკო კოროშინაძის შესანიშნავი შესრულება და აი ყველაზე უფრო აი რატომ აი სახეებს დააკვირდით, როგორი ბედნიერი სახეები, გალაღებული. გაიარეთ ეხა რუსთაველზე ან სადმე გინა ნებისმიერ ქალაქშია დაღრემილი, აი გაუცინარი, დეპრესიული სახეები, ყველა იმას ფიქრობს, ვაიმე სახში რა მივიტან და აქ როგორი ბედნიერი საქართველოა. და თქვენ აგინებთ ამას, ამ ყველაფერს თქვენ ნაძირლებო თქვენ რა. მე აი ეს საქართველო მინდა. მე ეს საქართველო მინდა, სადაც ბედნიერი იყო ქართველი. მე რაც მინდა ფული, რაც მინდა რამე ქონება დაავლადიდება, თუ ჩემი თანამოქალაქეები მშიერი კვდებიან, როგორ შეიძლება სასთუმაზე ბალიშზე თავი დადო, როცა იცი რომ შენი მეზობელი მშიერია. როგორ შეიძლება ადამიანმა სოფელში ცხოვრობდე, ბედნიერად იგრძო თავი, რომ შენი თანასოფლელები მშიერი კვდებიან. შეიძლება ეგეთი რაღაც ახალ ხო? და მაშინ თითქმის ყველა ვიყავით ერთნაირად. მე ეხლა ზოგი ოდნავ კარგად ცხოვრობდა, ზოგი ოდნავ, მაგრამ მშიერი არავინ არის. ყველას მაცივარი სავსე ქონა, ყველა კურორტზე დადიოდა. დღეს თითეული ახალგაზრდა იმას ფიქრობს, რომ ვაიმე რაღაცა ქნა, აოჯახები ვერ იქნება, იმიტომ რომ ბინის პრობლემა, იმიტომ რომ და 80% ქართველი ქალს დაუკარგეს ის ქართველი ქალობა, კაცს დაუკარგეს კაცობა, განარკომანდა, გაჩათლახდა, გავერანდა ერი. მაშინაც იყო უკეთურება, მაგრამ ამდენი ნარკომანი სად იყო? ამდენი გაპოზებული ქალი სად იყო? ზნეობა იყო, მორალი იყო, თუ ვინმე უკეთური იყო, ჩუმად მაინც აკეთებდა. გამოდის ეხლა ქალი და იძახის ეროვნული ბოზი ვარ. აი შეადარეთ ეხლა ეს ყველა. ქართველი ქალი გადის რუსთაველზე გუში განაკეთ და შუა რუსთაველზე ბოდიში და ზასაობს ვიღაცასთან რა. ბოდიში ცლენგისთვის რა.
და ეს ხო მიუღებელი იყო ჩვენთვის ეს ყველაფერი ბატონო ამიტომ გვაქვს ჩვენ და სიმშვიდე იყო სიწყნარე იყო არ ვიყავი დაზაფრული ერთმანეთში ადამიანობა იყო ადამიანს ჩხუბი და რაღაცა ყველგან ხდებოდა მაგრამ ესე არა ადამიანი ქართველს არ კლავდა მე დაცულები ვიყავი არ იყო აგრესიული ფონი ამდენი და ეს გვენატრება ჩვენ და მე იძახიან რომ თურმე ჩვენ ვიყავით იმაში რა ქვია მონობაში ყოფილვართ გესმით ეს ყოფილა მონობა ბედნიერი საქართველო და თურმე ეს არის დამოუკიდებელი საქართველო მე მახსენდება ძალიან გენიალური კავკასიური სენტენცია არის რომ ნუესური შენს წარსულს დამბაჩას თორე მომავალი ქვემეხს გესრისო და ზუსტად ასე მიდის ჩვენი საქმე რომ ეს მივდივართ ანუ გარკვეული წრე რომელიც ამ სიტუაციას აკრიტიკებს და ამბობს რომ საქართველოში იყო ციხე ნუ მოკლედ 1000 სიბინძურები და გამოგონილი საუბარი და კიდევ ერთი მინდა ვთქვა რომ ეკონომიკის და საერთოდ ქვეყნის განვითარების ძირითადი მაჩვენებელია პოპულაცია ანუ შობადობის ზრდა ბოლო მონაცემ 99 წელს ჩატარდა საქართველოში აღწერა ბოლო ანუ საბჭოთა კავშირის პერიოდში 5.400.000 ვიყავი დაახლოებით 5.9 საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში მყოფი საქართველო. ეხლა რატო არ ინტერესდებით რამდენი ვართ? ხო 3 მილიონს რო ძლივს გავხდე, ანუ დეპოპულაცია მიდის და ვარდნა, ანუ ეს ყველაფრის მაჩვენებელია და ყველაფრის ნიშანია. თუ ჩაგრავდნენ, თუ რეპრესიები იყო, თუ არაფრის საშუალებას არ გვაძლევდნენ, ერი როგორ მრავლდებოდა მაშინ, ხო? ხო ისმის ლოგიკურად კითხვა, აი როგორ უნდა გამრავლებული იყო ერი? თუ ესეთი სიტუაცია იყო. რა თქმა უნდა, თავისი მინუსები ჰქონდა და იყო. ეხლა იდეალური სახელმწიფო არ არსებობს, ხო? ეხლა პლატონს ჰქონდა მარტო იდეალური და ფურცელზე ფილოსოფოსები წერდნენ ამ იდეალური სახელმწიფოს კონცეფციებს, მაგრამ რეალობაში ხო არც პლატონიდან დაწყებული და მარქსამდე დამთავრებული იდეალური სახელმწიფოს კონტურების არ შექმნილა, მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ქვეყანა როგორ იყო მოწყობილი და თვითონ ხალხი ყველას ჰქონდა საშუალება იმისი, რომ განათლება მიეღო აბსოლუტურად ყველას, ყველა იყო დაცული, ყველას ჰქონდა უზრუნველყოფილი სიბერე, ყველას ჰქონდა უფასო მკურნალობა, ნუ შეიძლება მოგბე ტრივიალური ფრაზები, მაგრამ უნდა ვისაუბროთ დღევანდელი გადმოსახედიდან. უმუშევრობაზე იყო ციხე. სისხლის სამართლის დანაი ბატონ ნიკოლოზი დამეთანხმება იურისტია და იც ჩემზე უკეთესად იცის. სისხლის სამართლის დანაშაულება. ციხეში უშობდნენ უმუშევრობაზე ხალხო. და ის დასასვენებელი ეგრეთ წოდებული პროფკავშირები რო იყო და შეგეძლო 5-10 ლარა დაგეწონა მთელ ოჯახს თვეებით და სამსახურები აიძულებდნენ მომსახურე პერსონალს ხელშეურულება აიღო და გინდა თუ არა წადი ზღვაზე, წადი მთაში და აიძულებული იყავი. ნუ ყველაფერი აწყობილი ქვეყანა იყო სიტუაცია ხარ. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, არაფრის აგიტაციას არ ვაკეთებ და არაფრის პოპულარიზაციას. რაც იყო, რასაც მე შევესწარე, ხო? აი მას გეუბნებით. აი როგორი ქვეყანა იყო და რანაირი ქვეყანა იყო და როგორი ცხოვრების წესი ცხოვრობდა. კულტურა, ტრადიცია, მეცნიერება, ყველაფერი იმ პერიოდში აღორძინდა. ყველაფერი იმ პერიოდში აღორძინდა. აი, საუბრობდით ეხლა მე და ბატონ ნიკოლოზი, იგივე მრეწველობა. ინდუსტრიული გახდა საქართველო. თვითრინავებს ვაწარმოებდით ტანკებს, გემებს, ფლოტი ჰქონდა საკუთარი ფლოტი ჰქონდა. თქვენ იცით რომ 90% ქარხნების და ფაბრიკების, რაც კი საქართველოშია, ჩამოტანილია და სტალინის დამსახურები და ბერიასი გაკეთდა. ომის პერიოდში ესენი ჩამოიტანეს ეს ქარხნები და თბილისში დაწყებული რუსთავის მეტალურგიული ქარხანა, რა ვიცი, ჩაქვშენებელი ქარხანა და ეგრეთ წოდებული 31 ქარხანა და ასე შემდეგ და ასე ინდუსტრიალური შეიქმნა საქართველოში. საქართველოს არ ქონა იმის ტრადიცია, რომ დაუშვათ აქ მეტალურგიული ყოფილიყო და რუსთავის ქალაქი მაგიტომ დაარსდა, რომ იქ ქარხანა გაკეთდა. და უამრავი კიდე ასეთი ქუთაისის ავტოქარხანა და რა ვიცი რა არ ჩამოთვალდა ეს არა მარტო სიმბოლურად იქნა შექმნილი თავის მაღალ ხარისხიან პროდუქციას უშვებდა რომელსაც უდიდესი მოხმარება და არ ჭირდებოდა მას ძებნა დღეს რო არის გასაღების ბაზრის იმიტომ რომ უზარმაზარი სახელმწიფო იყო და თვითონ ექსპორტი არ ჭირდებოდა თვითონ საბჭოთა კავშირი იხმარდა ამ იმეებს აი ეს ყველაფერი ერთ მთლიანობაში სახელმწიფოს სახეს აძლევდა ეხლა ჩვენ უყურებთ იმას რომ რა ეხლა თქვენ ჩამოთვალეთ როგორი ბედნიერი იყო საქართველო არაერთხელ ჩვენ აი ჟავანაძის ოქროს ხანაში არა მარტო იყო ასიმ ჟავანაძის არამედ იმ პერიოდზე იყო აქცენტირება გაკეთებული და მე მინდა ეხლა
განახოთ ის, რაც ხდება დღეს. როგორ იყო აღორძინებული და ეხა ეს დასავლეთის აგენტურა, ამერიკის აგენტურა, ესე იგი ვერ დაშალეს რუსეთი, ამხელა დიდი ქვეყანა და შლია საქართველოს. ეხა გასაგებია ტრამპი მოვიდა და შეიცვალა, მაგრამ არ ვიცით კიდე ხვალ რა იქნება, მაგრამ ტრამპამდე აი როგორ რასაკეთებენ, როგორ იქცევიან. მოვლის სპეცრაზმელებს ლაზერებს უნთებენ იმისთვის, რომ აქ ხელი შეუშალონ მათ დაშლაში. ჩვენ ასევე ნელ-ნელა დავინახავთ აი ხლა ამას ვინ გაბედავს, რომელიმე ევროპულ ქვეყანაში რომ პოლიციას ესე ექცეოდე. ან ვინ გაბედავს იმ ხო ან ვინ გაბედავს კიდე რომ აი მაგალითად ესე იქცეოდეს ჟურნალისტი. მე ვარ ჟურნალისტი ვარ. ჟურნალისტი ვარ. მე ვარ ჟურნალისტი. ჟურნალისტი ვარ. ჩვენ ჟურნალისტები, ისაკი რა ჟურნალისტები. ეგ ჩვენ როგორ გაგვიბედით ჟურნალისტები? აი სწორად თქვა ნამდვილად ჯაპანამ რომ ჟურნალისტები და ამათ გონია ჟურნალისტმა უნდა დაარტყას სახეში პოლიციელს და აი ეს ჟურნალისტმა ამაღლობელი არის გმირი და ევროპარლამენტი ითხოვს ქალმა ადგა და ხია აჭარის პოლიციის უფრო და თურმე ესე იგი ეს უნდა გამოუშვა ციხიდან. ნიკოლოზი თვითონ იქ გააკეთონ ამერიკაში, აბა დაარტყან პოლიციას ერთი რას უზამენ და იგივე თურმე ეს ყოფილა და გამოვიდა ისე იმ დღეს ეს ოქროაშვილი კაცო დაკითხვა პასუხისგებაში მისცეს და ესე კაცი რომელიც ეხა დღევანდელი ხელისუფლების წყალობით დაბრუნდა საქართველოში, იმიტომ რომ სააკაშვილმა დაიჭირა, სააკაშვილმა ციხეში ჩასვა და ლაპარაკობს რომ აიო, კაცი იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, მაინც არ ყოფილიყავი, შეკაიკაცო, შინაგან საქმეთა მინისტრი ყოფილი გამოდის და ლაპარაკობს რომ პოლიციელს რომ იმან დაარტყა ხელი ამ ქალბატონმა, ესე იგი თურმე ის გმირი ყოფილა. ხო, ნუ ეხლა მაინტერესებს ერთი თვითონ რო იყო მინისტრი, იქ პოლიციელისთვის რომ ხელი დაერტყათ ამას აპატიებდა. გადაასახლებდა საერთოდ. აბა რას იზამდნენ. დედაბუდიან აყრიდნენ და ეს გამოდის, ეს ნაძირლები ესენი რა. სვაკაშვილის აი ამ ოქროაშვილის ნაირების დაწყებულია ბატონ ნიკოლოზ, ხო ოქროაშვილები, ადაიშვილები, მერაბიშვილები, აი ეს ქმნიდა, თორე მარტო სააკაშვილი არაფერი არ იყო, ხო? სააკაშვილი ამათ ავალე ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრეთ, აქ სისტემაა გასასამართლებელი რა, თლიანად. სააკაშვილიდან დაწყებული ბოლომდე ვინც იყო ბოლო ჩინოვნიკამდე, ვინც ასრულებდა, ვინც გასცემდა ბრძანებას და ვინც ასრულებდა. ამიტომ არის დღეს აი შეკვეთა გნებავთ საზოგადოების უკვე დაიღალა ქართველი ხალხი რა უკვე აღარ შეიძლება რა იმიტომ რომ აი თან ეს საგამოძიებო კომისიის უკვე დაგვთვით ეს რა დავძაბუნდით უკვე იმდენად სტრესული სიტუაცია და ხო მაინც ვიცოდით ხო უამრავი წაკითხული ქონა ინფორმაციულად დატვირთულები ვიყავით მაგრამ ეხლა ამ პირდაპირ ეთერებს უსმენთ ამ საგამოძიებო კომისია ამას საერთოდ უკვე აი იცით აი მე გაუსაძლისია უკვე. ახლა თქვენ საგამოძიებო კომისია ახსენეთ ბატონო მამუკა და ბევრს დაავიწყდა და მეც სიმართლე რო გითხრა აი სულ აღარ ანუ კი ვიცოდი მაგრამ აი ზერეკიძეს რომ მოусმინე აი მართლა კაი ბიჭი ქართველი აი ჭრილობები თითქოს ისევ გამეხსნა რომ აი რას უკეთებდა ეს სისტემა დღეს რო გამოდიან ეს ახალგაზრდები და რომ ლაპარაკობენ იტყვის და თავისუფლება არა გვაქვს და ისა აგერ თქვენ თანატოს მამა მოუკლეს ციხეში ტყუილა ჩასვეს დედა გააქციეს მთელი პასუხისგებაში მისცეს ის ქალის კი მთელი ოჯახი დაუნგრიეს რის გამო არაფრის გამო არაფერი არ დააშავა პატარა წაკამათება მოუვიდა მეზობელთან კი ბატონო დაესაჯათ ადმინისტრაციული წესით რაღაცა რომ ჭვილმანი ხულიკობისა ნიკოლოზ მამამ წაიყვანა თავის ხელით პოლიციაში რომ დამნაშავა კი ბატონო ხო და აი ეს სტრასბურგის სასამართლოში რო იჩივლა რო შეიტანა უკანონო პატიმრობისათვის ამის გამო მამამისი დაიჭირეს კაცო და ეხლა აი აგი ისტორიებს ყვებიან კაცო და მაინტერესებს ვინ აკეთებდა ამას სად იყო ამერიკის საელჩო მაშინ სად იყო ამერიკის დეპარტამენტი სად იყო ევროკავშირი ევროპული ელჩები რაც ეხდებოდა ეს ყველაფერი სააკაშვილი აკეთებდა ამერიკის ლოცვა კურთხევით უნდა ქართველი კაცი უნდა გალახულიყო ქართველი კაცი უნდა ღირსება აყრილი ყოფილიყო აი ეს იყო მიზანი მათი და მე მინდა ეხლა გუშინ ჩატარდა ფათაშორის ძალიან საინტერესო ხსომა იყო ზოგჯერ ისეთი ადამიანები გამოდიან მართლა უკვე მეც აღარ მახსოვს ეს кейსები რომლებზეც არის ხალხასმა და აი მოусმინოთ ეხლა საკმაოდ ისეთი საინტერესო ფრაგმენტებს შემოგთავაზებ ცოტა მოცულობითი კი არის მაგრამ ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით მოусმინოთ და გავიხსენოთ აი ამერიკა რომ ლაპარაკობ 9 აპრილი მოაწყო ამერიკა მოაწყო 9 აპრილი საქართველოში
ამერიკა მოაწყო 91 წლის სახელმწიფო გადატრიალება საქართველოში. ამერიკა მოაწყო 2003 წლის ხავერდოვანი გადატრიალება, როდესაც შევარდნაძე მოიყვანეს და ისევ წაიყვანეს მერე. იმიტომ რომ უნდათ ახალი ძაღლიშვილი მოიყვანათ. მერე ამერიკელებმა მოაწყვეს ასევე 9 წელი ჯოჯოხეთი ქართველი ხალხისათვის. ამდენი უბედურება და ამას ეძახიან სტრატეგიულ მეგობარს. რუსეთი ყოფილა მტერი და ამერიკამ, რომელმაც სისხლის კალოები დაატრიალა საქართველოში, ის ყოფილა ჩვენი მეგობარი. ნახეთ საგამოძიებო კომისიის ხდომის აი ამ ჩანაწერ მიმდინარეობას რა გამოსვლებია. ნიკა გვარამიასთან, ზურაბ გირჩი-ჯაფარიძესა და გივი თარგამაძესთან დაკავშირებით პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისია გამოუცხადებლობის გამო პროკურატურას მიმართავს. დია წულუკიანის განცხადებით საგამოძიებო უწყებაში შესაბამისი დოკუმენტები უკვე გაიგზავნა. ხდომა უნდა გაგვეხსნა ბატონი ნიკა გვარამიას მოსმენით. თავადვე დაადასტურა, რომ მისთვის აბსოლუტურად ზედმიწევნით იყო ცნობილი იმის შესახებ, რომ დღეს 8 აპრილს 10 საათზე უნდა გამოცხადებულიყო კომისიის წინაშე და სახეზეა მისი გათვითცნობიერებული გადაწყვეტილება, რომ არ მოსულიყო სხდომაზე. გივი თარგამაძე პირადად ჩაიბარა მან შეტყობინება და შემდეგ ასევე საჯაროდ, როგორც სხვა პირებმა განაცხადა, რომ ის არ აპირებს კომისიაზე მოსვლას. ველოდით ბატონ ზურაბ გირჩი-ჯაფარიძეს შეტყობინების პროცედურა აქაც არის დასრულებული და მან გუშინ როგორც სამდივნო გვატყობინებს ოფიციალურად მოიწერა სამდივნოს ოფიციალური არხებით საყვედური, რომ ვაწუხებთ მას, იმიტომ რომ მან ბევრჯერ განაცხადა, რომ ის არ აპირებს კომისიის წინაშე გამოცხადებას არც დღეს და არც მომავალში. შესაბამისად, დღეს პროკურატურის წინაშე იგზავნება გივი თარგამაძის, ნიკა გვარამიასა და ზურაბ გირჩი-ჯაფარიძის საქმეები სისხლის სამართლის კოდექსის 359 მუხლის შესაძლო დარღვევასთან დაკავშირებით. მაშინ ახალგაზრდები ყველა აქციაზე დავდიოდით, ვებრძოდით იმ ხელისუფლებას. ამ პარტიასთან ერთ-ერთი პირი ვიყავი, რომელიც დაახლოებული ვიყავი. გამთენის სადღაც 3 საათიდან 4 საათამდე კარებზე ვრახუნი ატყდა. ავედი საძინებლის ფანჯარაზე, რომ გადამეხედა კიდე იქით რამე ხო არ ეშლებოდა. ამ დროს უკვე კარები შემოანგრიეს და რომ დამინახეს, რომ ფანჯარაზე ვიდექი, მესროლეს. 2 ტყვია მესროლეს რა. ამ ინერციამ მე გადამაგდო ფანჯრიდან რა. რას მოვეკიდე მართლა არ მახსოვს დღემდე, იმიტომ რომ მე კუდი იყო მაშინ თუ კუდი ხო? ხოსორად მახსოვს. სპაიდერმენი შემარქვეს, რომ მერვე სართულიდან გადავხდი ვითომ. რაღაცნაირად აღმოჩნდი სახურავს. რო გავიგე წივილ-კივილის შეგნებულად არ დავასახელებ მანდილოსანის სახელს და მაპატიეთ. რო ჩამოტრიალდი, ანუ ლიფტის ჩამოსასვლელიდან ჩამოვედი და რო დამინახეს აღარ გადააგდოთ ცოცხალია. ანუ იმათ ეგონათ, რომ მეტყვია მომხდა. გადავარდი ფანჯრიდან და მანდილოსანსაც მომაყოლებდნენ და ანუ აფექტის მდგომარეობაში გადახტნენ ორივე და მოიკლეს თავი. მე ეგეთი ადამიანის ცემა არ მახსოვს, რაც მე იქ დამმართეს. დაბლა რომ ჩამიყვანეს და მანქანაში მსვავენ დევის მანქანაში. შენ ახლა მიდიხარ სასაკლაოზე და ჯობი აქედანვე გაანალიზო ჩვენ რასაც გეტყვით, იმაზე თავი დაიქნიო. ნუ სახელმწიფოს გადატრიალებას რო აპირებდით და ანუ გინებით რა თქმა უნდა ესე. რაციაზე გადმოცა დათა ახალაიამ ვერიტაშვილი, რომელ მანქანაში ზის და ვერიტაშვილი ორი ვიყავით, ერთი ჩემი ბიზაშვილი და მეორე მე. ხო და რომელი ლერი, ანუ ლერი ჩემთან ზის, დევი პასუხობს. ახალაია მოდის, რომელ მანქანაშიც მე ვზივარ, ხელზე გაიკეთა რაღაც ეს უთითო წამოსაცმელი, რაზეც კასტეტი ეკეთა და მომატეხა იქვე ყბა. პირველი მოქნევაზე აუცურდა ფეხი რა და უკანა სავარძელს ჩამოვარტყა ეს და ანუ ამაზე გამეცინა. ეს არის უკვე გამწარებული ადამიანის სიცილი, თორე ხლა მაგ დროს რა გაგაცინეს ფილმებში როა ეს მანქანები რო დადგება ესე და სინათლეები რო ანათებს, ესე შუაში დამაყენეს და დაბმულს მირტყავს რა და მე პერიოდი აღარ მახსოვს იქამდე როგორ მიმიყვანეს ყუდამდე. სოსო თოფურიძე დგას, ესეთ კივეებია უკანასასვლელი და ნუ ეს კამერა იდგა, აი ზუსტად ესეთ
კამერა იდგა და ანუ იღებდნენ ჩვენ რაფორმით შეგვიყვანდნენ კუდის შენობაში. ესე დაგვახრევინებდნენ თავებს ამ ნაცემებს, გაგვარბენინებდნენ, არ ვარგა დაიძახებდა, ისე ჭირა. წამოგვიყვანდნენ უკან მანქანაში ჩავქსავდნენ ისევ. ანუ ეს ფილმი რო გადაიღოთ, როგორ დაიჭირეს რა ქვია ჩვენ რა ტერორისტები თუ რა ქვია დღემდე არ ვიცი, რაზე ვიყავი დაჭერილი. სამწუხაროდ ჩემი მეგობარი გიორგი შეხლაძე გარდაიცვალა. აქცენტი იყო გიორგი შეხლაძეზე, ჩემზე და ლევან ტერაშვილზე გაკეთებ. ამეყვანეს ახლა ეს კაბინეტში და რა ურთიერთობა მქონდა ბატონ სოზართან, რა ურთიერთობა მქონდა ოქროაშვილის ბიძასთან, რა ურთიერთობა მქონდა, ну ესე ჩამონათვალი რა გაკეთდა. დავაზუსტოთ, ოქროაშვილის ბიძა ვინ არის? ზურაბ გიგუაშვილი. შემიყვანეს ვინმე დავით ან გოგოტიშვილი, ან გოგატიშვილი. ლერი მინდა რომ შენაკედან ცოცხალი გახვიდე და ყველაფერზე თავი დაიქნია. ნუ ეხლა მე რა პასუხიც გავეცი იმას. მე მაინც არ მეკითხებით რაღაცას წერთ და მე უნდა ამაზე თავი დაგიქნიოთ. ნუ დაქნეულია თავი. მაინც თქვენ წერთ. ხელს მე არ მაწერიებთ. უნდა გადაგიღოთ მეუნება. ანუ რა უნდა გადამიღოთ? ანუ დაგსვათ და უნდა თქვა საჯაროდ რომ ეს ესე მოთხარი ვარიანტი არ არის. საჯაროდ განაცხადე რომ ეს ესე იყო და ის ანუ იარაღი რო შემოვიტანეთ და ამისი ბანდფორმირება და რა ქვია ჯგუფებად და რაღაცა ნუ არ ვიცი. ნუ იარაღი შემოტანა გავრცელება, ბანდფორმირება 223-იც მომიყენდეს მუხლი, ეგ არის ქურდული ტრადიციები საერთოდ რაშუაში იყო ჩემთან. შემოდის ვინმე ყვარაცხელია და შემოდის ამასთან ერთად მეორე პიროვნება და ამისი შვილი, ანუ ჩემს გოგოზია, მაშინ ჩემი შვილი 14 წლის იყო. ეხლა მივიდა სახლში, ეხლა შევიდა არკაში და რა ვქნათ. უტრიალდება ახალია და ეუნება ესეთ რაღაცას, რომ მოიყვანეთ. და ეს ყვარაცხელია მაპატიეთ ყველამ აბსოლუტურად ჩემი ემოციებისთვის. ეუბნება ესეთ რაღაცას, რომ პირველი მე ვიქნები. რომ ის იყო პატარა ბავშვი და უფრო მეც სიამოვნებას მიიღებდნენ, ვიდრე ზრდა სრულ მანდილოსანთან. მე ვარ მიბმული ახლა ეს კაბინეტში და მე ვთხოვე, რომ ჩემი ბიძაშვილი ბესო ამოიყვანეთ და მე ვთხოვ იმას რომ მე ვქენი, მე შემოვიტანე ეს იარაღი და ეგენი ცოცხლები გაუშვით აქედან. მე რომ მივხვდი, უკვე იქ რა ხდებოდა, გიორგი ჩიხლაძე, რომელიც გარდაიცვალა ჩემი მეგობარი, ოქროაშვილის მძღოლი თან ნათლი მირონობა ჰქონდათ ერთმანეთში, ანუ მაყურებინეს მე იმის წამება. ნუ იქ გავარდახმა, რომ გიორგი ჩიხლაძე გარდაიცვალა, ისეც ემეს, თხოვდნენ, თხოვნით კი არა, რომ თქვი რომ შენ და ლერიმ შემოიტანეთ იარაღი და ანუ შენ შემოიტანე იარაღი, შენ მიეცი ლერის. და ვთქარ თქვენ გახვალთ რა და ეხლა მე გავალ თუ არ გავალ, ნუ ეს საუბარი ქონდა ერთმანეთში და ამასობაში ჩაგვიყვანეს დაბლა უკვე დაკავების იზოლატორში, ქვემოთ კამერებს რო ვეძახით. მეოთხე დღეს უკვე გადაგვიყვანეს გლდანში და იქ უკვე კინო დაიწყო. ვერც სასაკლაოს ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ სასაკლაო ვიცი მე საქონელი სადაც შეყავდა კლავენ. ქალბატონოთია, იქ რა ხდებოდა და იქ რა გავიარეთ. ფიზიკურად ვერ მოვყვევი. ნუ ამ ყვარაცხელი ამ დენით იმდენი მაწამა რომ გამიხეთქა გული. ანუ გულის უკანა კედელი გამისკდა. მეუბნებია რომ ადმინისტრაციაში მამაოა მოსული. უნდა გადაგიყვანოთ. გადამიყვანეს. მამაო არ დაგხვდათ, იქ დაგხვდათ. მამაო მოვიდაო, მოგატყუეს და დაგხვდათ გუდის თანამშრომელი. კი ბატონო. თანამშრომელი, მეცნობა გამომძიებელია. ნუ შენი ჩვენება შეიცვალა. ეს სიცილით მეუბნები, რა ჩვენება შეიცვალა, რაც არ მომიცია, ხო? რაღაც რომელი ჩვენება შეიცვალა, ვეკითხები. ან რა იყო ჩემი ჩვენება, ან რა წერია მაგ ჩვენებაში. ეგ შენი საქმე არ არის, უბრალოდ საქმის კურსში გაყენებ. პასუხს მივიღე ესეთი. პარტიის შენობას დაარტყეს ამ ჩვენებით, როგორც მე გავიგე მერე. სადღაც ორ კვირაში ჩემი შვილი გახდა 18 წლის.
ბიჭი და ერთი გადამიყვანეს ისევ ადმინისტრაციაში, ისევ მამაუა მოსული, გამხვდა ვიღაც ახალგაზრდა ბიჭი, კოჭა ლამაზაშვილი, კარგად მახსოვს გვარი. და ესეთ რამეს მეუნება, რომ შენ აქედან ცოცხალი ვერ გახვალ, იმიტომ რომ შენ ხელს არაფერზე არ გვიწე. რა გინდათ რომ მე ვიცოდე, იქნება გეუბნებით რომ კი მე ეს ვიცი და ამაზე გეთანხმებით. სადღაც მეორე დღეს ვიგებ რომ ჩემი შვილი მომიყვანეს ციხეში. ნუ ეზოში როგორ აწამებდნენ ჩემ შვილს, მე თვითონ ჩემი კამერიდან მაყურებინებდნენ. პრაგულკაზე გაიყვანეს მთელი კამერა, ანუ თუ გახვიდოდი გასეირნებაზე წყინდათ, იმიტომ რომ სმენას თავის დროზე ვერ აბარებდნენ და მე გვირტყავდნენ, გვიშეჩავდნენ ამ ყველაფერს და ანუ მთელი დღე იმ დალაგებას და რაღაცებს უნდებოდი. კარგავდიოდი და რატომღაც მე მითხრეს, რომ შენ უნდა დარჩე კამერაში. მე მივხვდი რატომ უნდა დავრჩენილიყავი. რომ ჩემი შვილის წამებისთვის მაყურებინა ეზოში. იარაღი ჩაუდეს, ანუ იმას რა ქვია, გაზის იარაღი, რომ დაემძიმებინათ მუხლი, ეს იარაღი გახვრიტეს თვითონ, გადაუკეთეს, რომ ანუ მუხლები დამძიმებული. ადვოკატი ანყოლია, მაგაზე კატეგორიულად ვიყავი გაფრთხილებული, რომ ტყვია მოგხდება შუბში, შენ ადვოკატზე იტყვი სასამართლოზე ადგები და იტყვი, რომ შენ პირად მიზნებს, შენ თვითონ დაიცავ. ადვოკატი არ იყო თორემ ტყვია მოგხდება შუბში, ეს ვინ გითხრათ? ახალაიან პირადად. დათა ახალაიან. და ახალაიან. 5:30 12 კაცი დამოდგა. სპეცნაზელები, რა თქმა უნდა. და დაიბარეს ჩემი მეზობლები, იქ მაცხოვრებელი საკუთარ სახლში ცხოვრობ ბავჭალაში. გამოიყვანეს მეზობლები და აჩვენეს ვანიდან გამოტანილი იარაღი. იყო 4 ავტომატი, 2 ხელყუმბარა და 2 კასეტური ბომბი, რომელიც რომ ის არ იყო ჩემი დადებული, რა თქმა უნდა, თავიანთ დალაგებული იყო. და ხელი მოაწერინეს მოწმეს, როგორც იარაღი აღმომიჩინეს. პარტიის წევრების გარკვეული ნაწილი წინა დღეებში სხვადასხვა დღეს უკვე დაჭერილი იყო, თქვენ გქონდათ ლოდინი, ანუ იარაღი თეორიულად რომ წარსებულიყო სახლში. ვიცოდი რომ მოვიდოდი, ყველა ვარიანტი ვიცოდი, იმიტომ რომ დაფიქსირებული იყო ბატონო სოზა, იქ მანქანით, ამით და აქ პერიოდში მამა ჩემი იყო, მაშინაც ეხლა ცოცხალი არის მამა, ერთმანეთს 85 წლის ხდება. და გამოვიდა და ეუბნება ერთ-ერთი არ ვიცი ახლა იმის გვარი ვინ იყო. ეს იარაღიო მე ჩავალაგებო, ჩემი არისო, მამა ჩემი ეუბნება რა და ვიზა ჩემო, კაი კაცი ჩანხარ, მაგრამ მე ჩავალაგე შენ თავზე რატო იღებო რა. მამა ჩემა შეაგინა რა ეხლა კარგად შვილს უჭერენ იცის და თუ შეჩავალაგეო და დაასრულა თავისი ამბავი და მიცემეს მამა, ვეუნებოდი, ვეხვეწებოდი მე. იქვეცემეს? კი, სახში. მოვაწეინეს ხელი რა ეხლა დასამალი რა არის, აქ ყველაფერი რომ აი ეს დამიწევეს და უნდა მოვაწერო, მე უთხარი ბიჭო, არ ყოფილა ასე. როგორ მოვაწერო, არ არის ეს. რა ეწერა იქ ხომ არიცით? რობითო მე პირადად ცხინვალის საზღვართან უნდა დახვედრიყავი რუსებს, სპეცნაზელ რუსებს, რომელიც იყო 40 კაცი თავისი აღჭურვილობით და ზილის ზარაში უნდა ჩამესო და გადმომიყვანა აქ ამბოხებონა მოგვეწყო. როგორც იყო მაშინ ზილების რევოლუცია ერთხელ. აქედან წამოვიდა სახელწოდება, რომ თქვენ დაგაბრალეს, რომ რუს სპეცნაზელებს, სპეცრაზმელებს უნდა დაახვედროდით სად? გამყოფ ხაზთან. ხო. და ზილის ზარაში უნდა ჩაგესვათ. და ვითომ ბატონი ოქროშვილი. ყავდათ ეს ზილი? არა, ვინაცოდი. არ ყავდათ თან. და ვისიაო ეს ზილი, რომელიც შენიაო, რა გითხრეთ? არ ვიცი, ზილის საერთოდ არ გვაქვს. თვალით არ ვინახავ. თვალით არ ვინახავს ზილი. და ვითომ ოქროშვილის ბატონ ირაკლის უნდა შეხვედრილიყავი. მე ლერი და რამოდენიმე კიდე სხვა და ვითომ უნდა ჩაგვესვა. მაინც თუ გაიხსენებთ, აი რა ხდებოდა კონკრეტულად და ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა. შემოდის ვიღაც კარები იღება, რაღაც მოგეხსენებათ, ჯერ ქართველი კაცის ფსიქოლოგია და სიამაყე და მაგინებს დედას.
ბიჭო, ვიძახი ვინ არის, რატომ მაგინებს თუ? მეც კი რატომ მაგინებს, დავიმსახურე. მეორე შემაგინა და დავარწე. ან შეიძლება არ მოგამაკეთებინეს, მაგრამ დავარწე. დაარტყით ოლეგ ფაცაციას? დიახ. და დარტყმა მასია უნდა 12-მა კაცმა. ანუ შეგაიდრო გამატარებინეს ეს სიტყვით რა და. გცემეს. და იმაი გადამეკიდა რა, ყოველ 3 დღეში ერთხელ, 2 დღეში ერთხელ გამოძახება იქ ბოდიში და აბანოს ეძახიან გაყვანა. ქრუაშვილსაც არ ვიცნობდი, უმრავლოდ ვიცნობდი მაგის ძღოლს, გოჩა ჩიხლაძეს. ქონდა ჩემი ვალი ვასისხე და უნდა გადმოგწეო თანხა. შევხვდი გოჩას, გადმომცა ეს თანხა და მეუნება რომ დღეს მთელი დღეო მანქანები დამდევენ. რო წამოვედი გზაში შევამჩნიე რომ იქიდან გამოყოლილი მეც რამოდენიმე მანქანა გამომო. ღამის 3 თუ 4-20 წუთია და შემოდის ერთი 50-60 სული მასკიანი თავის ძაღლებით. ნუ შემოიტანეს მარმარილოს მაგიდა მაქვს მეტრანახევარი და გადაშავებული იყო ეს ჩემი მაგიდა იარა ავტომატით და ეს იყო გამომძიებელი გელაძე ალექსანდრე. საიდან იცნობ ოქრუაშვილს, ვეუნები არ ვიცნობ ადამიან. და გვატყუებ ვიცნობ მე და საიდან იცნობო და ტელევიზიიდან მეთქი. აი მაგის თქმა იყო და დამიწყეს რტყმა. მე ხელები რო დაეღალათ, მოდი ახლა წნევა გაუსინჯოთ. ნუ წნევის გასინჯვას ეძახდნენ დენის შეერთებას. ამ ხელიდან გადავიდნენ მეორე ხელზე, მეორე ხელიდან გადავიდნენ ბოდიში და ფეხებზე და დილის 7 საათზე რომ მიმიყვანეს მოდულის შენობაში სადღაც ღამის 12 პირველ საათზე ჩაგვიყვანეს ეგრეთ წოდებულ კაპეზაზე რა დროებით იზოლატორში. მანამდე მიმდინარეობდა ელექტროშოკით წამება. პირადად კვარაცხელია მახსოვს. წამება რაში მდგომარეობდა გარდა ელექტროშოკით წამებისა? ცემით. რითი იმის წყლის ბოთლით დაზიანება მაქვს, ხერხემალზე ორჯერ მაქვს ოპერაცია გაკეთებული. ღვიძლზე გამომყვა ციხიდან ბეჰეპატიტი. ის თქვენი მეგობარი, ვინც ვალი დაგიბრუნათ. მე მოდულში მაგის წამება მაჩვენეს. არ ვიცი ორ პიროვნებას ქონდა პადრუშკი გაყრილი და ისე მიათრევდნენ თუ ბეისბოლის ჯოხზე ქონდათ ბოდიში და როგორც ტრიაპკა გადაკიდული. ეხლა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ბევრმა ელჩმა და მათ შორის ევროკავშირის ელჩმა წამოიწყო წინასაარჩევნო კამპანია, ჩავიდა რეგიონებში და ხალხს მოუწოდებდა, რომ ევროპული პარტიებისთვის და პირველ რიგში ნაცმოძრაობისთვის დაეჭირათ მხარე. რიტორიკულია ეს კითხვა. ეს ის ევროპული პარტიაა, რომლის რეჟიმის დროსაც ხალხს აწამებდნენ ციხეში. ეგენი არიან. ანუ სახელმწიფო გადატრიალების ცდელობა ეს ისეთი ბრალდებაა, რომელზეც წინა ხელისუფლების პირობებში კი არა ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში ძალიან დიდი ის იქნებოდა, ძალიან დიდი მსჯავრი იქნებოდა მრავალწლიანი. გეტყვით რა მიუსაჯეს. ლერი ბერიტაშვილი 5 წელი, რომელიც მერე შეუცვალეს 6 თვით თავისუფლების აღკვეთა და დანარჩენი 4 წელი და 6 თვე პირობითი. ბესიკ ბერიტაშვილი იგივე, აი აქედანა ჩანს, რომ შეთითხნილი საქმე იყო. თოფურია კინო გადაიღო. მიგვიყვანდნენ, გამოგვიყვანდნენ. თოფურიძე მოყვა. აი ეს ეპიზოდი რომ მოყვეთ, ესე იგი რომ მიგიყვანეს სად კონკრეტულად მოდულის შენობასთან, უკანა მხრიდან დაგვხვდეთ სოსო თოფურიძე. კი, 15 თუ 16 კაც გადმოგვიყვანდნენ მანქანიდან, აგვიყვანდნენ, არ ვარგა უკან გამოგვიყვანდნენ. კინოსად გავდნენ. ასე თამაშობდნენ ადამიანის ბედით. უბრალოდ მადლობა მართლა რომ შეიცვალა ხელისუფლება. მოვიდა ისეთი ხელისუფლება, რომ ხალხზე ფიქრობს. და მადლობა ჩვენ პოლიციას კიდე ესე იმათ რომ გვერდზე დგანან ხალხის გვერდზე. 2011 წლის 19 ივნისს დააპატიმრეს ჩემი ძმა, რომ საღამოს 21 რიცხვში საღამოს გამოვედი სახლიდან, დამხვდა 2 ახალგაზრდა ბიჭი, მანქანაში ჩამისვეს და დაპატიმრებული ხარ რომ მითხეს, დაპატიმრებული ხარ რომ ტელეფონზე იყვნენ სულ ვიღაცასთან კონტაქტზე და დაახლოებით 20 წუთში მოვიდა ჯიპის პარკის ავტომობილი სპეცრაზმით. კიდე რაღაც ელოდებოდნენ. ბოლოს გამომიყვანეს ამ ჯიპით მოვიდა ერთი ოპელის მარკის ავტომობილი, შინდისფერი ოპელის. ღოლმა გააღო უკანა კარები და დაგდაჯექიოდა. უკანა კარები რომ გააღო, იქიდა ავტომატი. და ავტომატი რომელიც ჩამიდეს ბუნებრივია, მაგრამ ის ავტომატი მინდა გამომახვირო ყურადღება რომ დავინახე და უი აქ არავა და მე მეორე მხრიდან მომატარა და ეს ავტომატი იყო ნივთმტკიცება, უკვე არსებული ნივთმტკიცება, ცელოფანში გახვეული იყო. უბრალოდ ეს ბირკა იყო მოგლეჯილი და უცბად შეფუთული, შენახული, დალუქული ნივთმტკიცება, რომ მიმიყვანეს მოდულის შენობაში. რამდენიმეჯერ ამატარებენ ამ კიბეზე, ჩამომატარებენ. კიდევ მომატერიალები 4-5 ჯერ გადაიღეს და რა გინდათ მივთხარ, რას დამატარებდა? თვალებში ნუ გიყურებო.
კამერას რო თვალებში მივიღურებ რა აბა სად გავიხედო ანუ უნდათ რომ აი დაბეჭავებული გამოჩენილიყავი დანი მერვე საფრობილში გადამიყვანეს 3 დღეში 7 დღის განმავლობაში წყალი არ დამალეინეს საერთოდ საჭმელზე ლაბარაკი ზედმეტია ტანის ამოსის ლაბარაკი ზედმეტია ადვოკატი რამე აი ჩემს არაფერი არ არსებობდა ყოველ საღამოს ჩამოდიოდა ოლეგი ფაცაცია და გოგა ბუთლიაშვილი ხან ნასმები იყვნენ ხან რაღაც გინება შეურაცხყოფ თემა იყო იმიტომ დაკითხვებზეც რო გავდიოდით ყოველდღიურად იყო გარდა ფსიქოლოგიური ზეწოლისა ბუნებრივი ფიზიკური ზეწოლა და უმოწყალო ცემა იმიტომ რომ იქ 7 დღის განმავლობაში მოკლედ რომ წყალს არ ვსვავდი ეს ეკრანის ჩართვა ყოველდღიურად ხდებოდა ჩამოდიოდნენ თან ხო იცოდნენ ნერვიულობდი და ეკრანი არ ჩაგერთო და მართლა ჩამერთვეს ეკრანის ჩართვა ყოფილა ის რომ მე ნაცრისფერ კედლებზე დავინახე ჰალუცინაციები რაღაცებს ხედავდი აი მულტიმების სახით რა და დავკარგე გონება. ზოგადად ამ ფუქში ვიყავი 15 დღე და ღამე. და 15 დღე და ღამის განმავლობაში ყველაზე უბედურება და ყველაზე დიდი სატანჯველი იყო ის, რომ მე ჩემი თვალებით უყურებდი ყოველდღე როგორ აწამებდი ხალხს. თვითონ ეს საკანი რომ უკეთესად აღწეროთ, სიმაღლეში და სიგანეში რამდენი იყო? 39 ზომა მაქვს ფეხის ზომა. დიახ. და 5 ტუფლი მეტეოდა ესე მიდებით გაზომაზე სიგრძეში და 3 სიგანეში. გასაოცარი არის, აი რასაც ჩვენ ვისმენთ, აი გასაოცარი, აი არ ვიცი და ამას აი რა შეიძლება კომენტარი გავუკეთო, ადამიანი ყვება იმას, როგორ ესე იგი შეუვარდნენ სახში, როგორ გადმოაგდეს იქიდან, როგორ ესე იგი ბავშვის გაუპატიურებით ემუქრებოდ და ეს ნაძირლები გამოდიან და ლაპარაკობენ კიდე იმაზე, რომ თურმე ესე იგი დღეს საქართველოში დემოკრატიული არ ყოფილა თურმე ესეთი რამე სადმე გაგიგიათ დღეს ვინმეს გაეკეთებინოს კაცო და ბევრი აღიარებითი ჩვენებები რო იყო მე მინდა რომ ცოტა ხალხო ცოტა დაფიქრდით თქვენ მაშინ ბევრმა აღიარა და მე წავიდა იმ ადამიანებზე ძალიან დიდი ტალახი ეხლა რო დაგიყენებენ იქ შვილს იმას დაკითხვის წინ შუშიანი მის ოთახის წინ და აი და გაყურებინებენ რომ შენი შვილი აქ არის რა უნდა ქნა რომელი იტყვის რომ ეხლა რო სასწორზე დგება შენ შვილს გავაუპატიურებ თუ კი შენ არ მისცემ ჩვენებას რა უნდა ქნა ამ შემთხვევაში ხალი იქნება თუ კაცი იქნება და ამიტომ ნუ რისხავთ იმ ადამიანებს ვინც მაშინ ბოდიში და აღიარებითი ჩვენება მისცა და რაღაცნაირად შეიძლება თქვათ ის არ მიიღო ის ვერ გაამტყუნებ ამ ადამიანს აგერ კაცი ყვებოდა ხო აი ყვებოდა საშინელება მე რა მაინტერესებს ისე ნიკოლოზ სად არის ახლა აი ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ის ევროპული ორგანიზაციები ადამიანის უფლებების დაცვის და რაღაცა იმდენი სახელები რო ქვიათ სად არის რატომ არაფერი რეაგირება არ არის ან რამე განცხადება თურმე რამ სიტყვით მაინც გამოეხმაურონ და თქვა რომ ეს თურმე რა მომხდარა და რა ხდება კარგი დაველოდოთ ახლა დროებითი კომისიის დასკვნებს მაგრამ მაშინაც არ იქნება პოზიცია გამოხატული ეს კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ეს ხდებოდა მათი თანხმობით გნებავთ ჩუმი თანხმობით გნებავთ ხმამაღალი თანხმობით ერთი პატარა ისტორია მინდა გავიხსენო ბატონ ნიკოლოზ რომელიც ეხება ტელეკომპანია იმედს ყველას კარგად გვახსოვს რომ ტელეკომპანია იმედი როგორც შვილი ისე შექმნა და დაარსა არც გარდაცვლილმა და ცნობილმა მეცენატმა და სახელმწიფო მოღვაწემ ბადრი პატარკაციშვილმა ბადრი პატარკაციშვილმა როდესაც დაუპირისპირდა სისტემას და უკვე მან იგრძნო რომ სააკაშვილი და მისი ხროვა ყველაფერზე წამსვლელები იყვნენ. ბადრიმ ძალიან ტაქტიკური სვლა გააკეთა საკმაოდ მისთვის მომგებიანი და საერთოდ საქმისთვის მომგებიანი, როდესაც მან ტელეკომპანია იმედი შეუერთა News Corporations, News Corporation-ი გახდა ის ტრანსნაციონალური გაერთიანება, რომელსაც ხელმძღვანელობდა რუპერ მერდოკი, ცნობილი პიროვნება ებრაული წარმოშობის, რომელიც მთელი სოფლიოს მასშტაბით ფლობდა უამრავ საინფორმაციო საშუალებებს. ბადრი პატარკაციშვილმა იმედი გახადა ამ News Corporation-ის წევრად და გავიხსენოთ ყველას, რომ იმედის დირექტორად ბადრიმ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე მოიყვანა. თუ თქვენ გახსოვთ, ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე იყო იმედის გენერალური დირექტორი. ანუ ბადრიმ გააკეთა ყველანაირი პრევენცია. მას ეგონა, რომ თუ ასეთი სიტუაცია იქნებოდა და ყველანაირად მან შეფუთა ის, რომ აი ამერიკის შეერთებული შტატები არ გააბედინებს სააკაშვილს, რომ იმედს რამე შეურათ, რამე მიაყენოს, პირიქით ყველაფერი გააკეთა და როგორ სასტიკად დაარბიეს იმედი და რა გაუკეთეს იმედს ყველამ ძალიან კარგად ვიცით. ანუ რისი თქმა მინდა, ზუსტად ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების და საელჩოს თანხმობით გააკეთა. სააკაშვილი ვერ გაბედავდა იქ შეჭრას და იმედის დარბევას
იმიტომ რომ მოგახსენეთ რა პირობები იყო და ვინ იყო იმედი და საერთოდ იმედი News Corporation-ის შემადგენლობაში იყო. აი ამის გახსენება მინდა. ამიტომ აი ეს ფაქტები რაც არის, ეს ხო ჩვენი მოგონილი არ არის, ეს ფაქტები იყო. აი ეს ფაქტები გავაანალიზოთ და ამის საფუძველზე გამოვიტანოთ დასკვნები. ეხლა აი მე კითხვას ვუსვამ, ხო? ამის შემდგომ რა შეიძლება ეწოდოს აი ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფლების ქმედებას. თქვენ გახსოვთ რომელიმე სადმეს განცხადება პროტესტის, რომ საქართველოში ირღვევა ადამიანის უფლებების სიტყვაზე, ან საქართველოში ხდება ანტიდემოკრატიული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როდესაც აყალბებდნენ არჩევნებს, როდესაც 2008 წლის იანვარში საპრეზიდენტო არჩევნები გააყალბა უნამუსოდ სააკაშვილმა და ლევან გაჩეჩილაძეს აი სულთად წაართვა საპრეზიდენტობა და მან ეს უპრეცედენტოდ გააყალბეს საქართველოს მასშტაბით და კიდევ უამრავი სხვა. მაშინ ხმა არავის არ მოუღია. არც ერთ საერთაშორისო ორგანიზაციას და ნუ რაზეა ლაპარაკი შეგნით ვინ გაბედავდა, ვინ გააბედინებდა ამას, ხო? აი ამის ეს არის ნიკოლოზ, რომ ჩვენ რა გვინდა იცით, რომ აი შეფასება კი არ გვიჭირს. ხა ძალიან კარგია კომისია ამას რო აკეთებს, მაგრამ ეს როგორ არის კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს უნდა გააკეთდეს არავინ არ უნდა დარჩეს. ეხლა მე იმის მოგროვია ტოტალურად ყველა დავიჭიროთ, მაგრამ ვინც კი იყო მონაწილეები და ვისაც გარკვეული როლი ყველას უნდა განისაზღვროს. იგივე თქვენ რომ ბძანეთ ოქრუი, რა თქმა უნდა პირველი ოქრუაშვილმა დაიწყო ეს გახსოვთ სატელევიზიო დაჭერები, გახსოვთ ხალხს უვარდებოდა ღამე ოქრუაშვილი არის, ხო და რო გამოყავდა საწოლი და ტუსები და ემეები, აბა ეს ვინ იყო? შალიკიანი რო გამოყავდა. სახში რო შეუვარდნენ და ის გაიხსენე რემბოს ფუნქციამ ამ შეიძლება კაცმა მორბის იკა ჯარისკაცები მორბი ებე თქვენ დედლებო თქვენი მოგებულიო ბოდი შედალოცილო ჯარისკაცებს აკნინებ კაცო პირიქჯი სული პატრიოტული სული უნდა ვითომ ეს მაგარი იყო დარბოდა და ეს ჯარისკაცები იყვნენ ქლიავები იქა და უტყაპუნებდა ამ ჯარისკაცებს იქა რა შეიძლება ეს უარეს გაგახსენებთ ოქრუაშვილთან დაკითხვაზე მყოფი ერთ-ერთი არ მახსოვს გვარი ახლა თუ გახსოვთ რომ აივნიდან ხტებოდა და აივანზე ჩამოკიდებული დაიჭერეს ხო გახსოვთ როგორ შეიძლება ეკაცის ფათაშორის იყო არ ვიცი მე ის შენის დირექტორი ხო ვერ გეტყვით ეხა ის ანუ ხო გახსოვთ ეს კადრი ხო ფანჯერიდან ხტებოდა კაცო და ეს გამოდის დღეს და მორალს კი გიკითხავს აქა ხო და ვერ გავიგებ ეხლა მე რო ვლაპარაკობდი რაღაც აღიარე ვინ აღიარა ის რაღაცეები მაშინ მე არ ვამტყუნებ მაგას იმიტომ რომ იგერე შეიძლება მასაც დიდი რაღაცნაირად გამოცდა ქონდა იმ აღიარებისთვის მაგრამ ზეწოლა ქონდა რასაც მაგრამ ფაქტია შედალოცილო შენა იმ ნაცების გვერდზე როგორ დგები შენ რო დაგიჭირეს ბადრისთან ურთიერთობების გამო და რაღაცა და ესა და მე ვერ ხვდები აი ამ ხალხის აი ზვია ძიძიგური კაცი რომელიც ცალცალი კალოში ჩამოვიდა იმაში რა ქვია თბილისში მილიონერი გახდა ეკაბესელია რომელიც ადამიანად აქცია ბიძინა ივანიშვილმა ის ნახა ვიღაცა იტყვის რომ აი ეკახო იბძოდა ვინ არ იბძოდა მაინტერესებს ვინ არ იბძოდა ვინ რა პრივილეგია მიიღო თუ იბძოდა ძიძიგური და ბესელია მიიღეს დიდი თანამდებობები და დიდი პრივილეგიები და რითი გადაუხადეს სამაგიერო ქართველხა შკი ბატონო არ გიდა ხელისუფლება გააკრიტიკე მაგრამ ვისთან დგები ნაძირალა მოღალატეების გვერდზე დგები თორე ხელისუფლება კი ბატონო გააკრიტიკე რა პრობლემაა მაგრამ შენ წერთან როგორ დგები კაცო და დღეს არათუ ხალხი არის იბძოდა რეპრესიები განიცადა და არაფერი არ ღირსებია ამ ხელისუფლებიდან არაფერი პირიქით ჩაწიხვა და ჩარეცხვა და ამიტომაც ვარ ჩვენ ცოტა გულდაწყვეტილები რომ ხელისუფლებამ არ ვიცი ცოტა ამ ხალხისკენაც გამოიხედოს კაცო მოღალატეებს კი ნუ აწინაურებს იქა რა სხვადასხვა გუშინ ქონდა ჩვენ ამაზე ლაპარაკი სანამ არ იქნება ეს აი სამართლიანობის აღდგენა არ უნდა იქცეს ტრივიალურ ფრაზად და არ უნდა იქცეთ ასე მორიგ ფრაზად აი სამართლიანობის აღდგენა ამას გავაკეთებ და უკვე მორჩა ამაზე საუბარი და უკვე ამოუვიდა ხალხს ყელში ესეთი მიდგომები საქმე უნდა გაკეთდეს უნდა მოხდეს მოსახდენი ძალიან კარგს აკეთებს ახლა საგამოძიებო კომისია რომ ყველას მიმართ ახლა აღიძრას ვინც არ მიდის და კომისიას არ ცნობს გახსოვთ ხო ახლა განცხადებებს აკეთებენ მე არ ვიკადრებ ამას აი ეს კიდე ის რა ქვია თარგამაძე კიდე როგორ შეიძლება ამ კაცზე გივი თარგამაძე რომელიც გამოდიოდა და თქვენ ყველას გახსოვთ ხო მისი ცნობილი ფრაზა სულს ამოგაცლით ხო ამაზე მეტი ახლა დაშინება ამაზე მეტი ზეწოლა ამაზე მეტი ნუ მე არ ვიცი გეთახმებით ბატონო მამუკა გეთახმებით და მე მგონი რომ ჩვენ სამართლიანობაც უნდა აღვადგინოთ და
აი ეს დამოუკიდებლობა, რითაც დავიწყეთ ჩვენ გადაცემა, დამოუკიდებელი საქართველო მარტო სიტყვა ფურცელზე არ უნდა იყოს, დამოუკიდებლები უნდა ვიყოთ რეალურად. კიდე ერთხელ ვიმეორებ, საბჭოთა კავშირის ეპოქაში საქართველო 1000-ჯერ უფრო დამოუკიდებელი იყო და 1000-ჯერ უფრო ძლიერი, ბედნიერი და წელგამართული იყო ქართველი ერი. ამიტომ ჩვენ აი ესეთი დამოუკიდებლობა უნდა გქონდეს და არა ისეთი, რომ გერქვას დამოუკიდებელი და ბოდიშთა მოსამართლეს ვერ ნიშნავდე პროკურორს და იმ რუსეთთან, რომელთანაც პრობლემები გვაქვს, ჩვენ ვერ ვლაპარაკობდეთ და მაგალითად ეხლა აი სიტყვაზე 9 მაისი ახლოვდება, ხო? და აი ხა მინდა რომ განახოთ ესე იგი სიუჟეტი, აი ვინ მიდის იქ 9 მაისს რომელი ქვეყნის ლიდერები. შეხედეთ ხალხო, მთელი მსოფლიო მიდის 9 მაისს და ამერიკელების შიშით ჩვენ ისტორიულ წარსულზე არ უნდა ვთქვათ უარი და უნდა ჩავიდეთ მოსკოვში, სადაც ჩინეთია, სადაც ინდოეთი ჩადის, სადაც სომხეთი, აზერბაიჯანი, ყაზახეთი, სადაც ჩადის ბრაზილია, სადაც ჩადის სლოვაკეთი, სადაც ჩადის ასევე ყოველფილი საბჭოთა რესპუბლიკები, ბელორუსი ჩადის. ჩვენ მოვიგეთ ისომი, კაცო, სტალინი და ბერია, ისინი კი არ ყოფილან, რა ქვია, აზერბაიჯანელები და სომხები, ქართველები იყვნენ. ქართველები იყვნენ და ყველაზე დიდი სიამაყე ეს არის ჩემთვის პირადად, რომ ამ ხელა უდიდესი იმპერიის სათავეში იყო სტალინი და ბერია. ამიტომ ძალიან გთხოვთ რა, მე ჯერა რომ ბატონი მიხეილ ყაველაშვილი აუცილებლად ჩავა მოსკოვში. აი ეს ჩვენი თხოვნა არის რა, იმიტომ რომ ჩვენ იცით რა არის, ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის გასაღები მოსკოვში არის და იქ ჩასვლა ამ ყველაფერს ხელს შეუწყობს. დამეთანხმებით ბატონო მამა. აუცილებლად და ერთი მინდა გითხრათ, რომ დიდ სამამულო ომში საქართველოს და 700,000-ზე მეტი კაცი იყო გაწვეული. 350,000 კაცი არის დაღუპული სამამულო ომში და ჩვენც დიდი წვლილი გვაქვს შეტანილი პროცენტულად ქართველები დაღუპულია ამერიკელებზე, ინგლისელებზე და იმ ომში მონაწილე ქვეყნებზე მეტი რომ იცოდეთ თქვენ აი პროცენტულად და იქ часуლა მოსკოვში არის იმ ხალხის პატივისცემა ვინც გმირულად დაიღუპა და თავის შეწირა სამშობლოში. კი ბატონო, ამით ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. დიდი მადლობა ბატონი მამუკა კარტოზია იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ამით დაგემშვიდობებით. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს საღამოს 9 საათზე. კარგად ბრძანდებოდეთ.